jetzt mit Emma kochen. Ich finde, haben Sie mit. Მემორანდუმი, რა თქმა უნდა, მოიცავს ურთიერთ თანამშრომლობას, არ ამოეწურება ეს მხოლოდ იმ ერთი დღის ფორუმით, რომელიც დაგეგმილია 4 ოქტომბერს, 40 ბენეფიციარისთვის, რომლებიც დაბრუნდნენ უცხოეთიდან, გაიარეს სტაჟირება, აიმაღლეს კვალიფიკაცია და არიან უმაღლესი დონის მაგისტრები. თანამშრომლობა გაგრძელდება მუდმივად. ჩვენთვის კიდევ ერთი ძირითადი ფორმატი და ფოკუსი არის ამ უცხოეთში განათლება მიღებული ახალგაზრდობის დასაქმება საქართველოში. აქედან გამომდინარე, ეს მემორანდუმი მოგცემს საშუალებას, რომ ჩვენს კურსდამთავრებულებს და ბენეფიციარებს ქონდეთ პირდაპირ, ესე იგი არსებულ ბაზარზე, იქნება ეს კერძო თუ იქნება ეს საჯარო დასაქმების სფერო, ექნება საშუალება, რომ პირადად გაეცნონ დამსაქმებლებს, ქონდეთ პირდაპირი ურთიერთობა, შეთანხმების საშუალება, სხვადასხვა სამუშაო პოზიციებზე.